საქართველოს იუსტიციის მინისტრი Wall Steet Jurnal-ის პასუხობს საქართველო არ უბრუნდება ავტორიტარიზმს, ასე ქვია თია წულუკიანის საპასუხო წერილს, რომელშიც ის გამოცემის სარედაქციო სტატიას აკრიტიკებს. სტატიაში ქართული სირცხული საქართველო მოხსენიებულია როგორც დემოკრატიული პრინციპების მოღალატე, ხოლო მოქმედი ხელისუფლება მიხელ სააკაშვილის მთავრობის წინააღმდეგ პოლიტიკურ შურისძიებაშია დადანაშაულებული. თია წულუკიანი ამ მოსაზრებებს კატეგორიულად აპროტესტებს. მისი აზრით, ახლა ქვეყანა ძლიერი დემოკრატიის მშენებლობაზე ისია ფოკუსირებული, როგორც არასდროს. ასევე მინისტრის განმარტებით მიხელ სააკაშვილს ბრალი წაუყენა არა ხელისუფლებამ, არამედ პროკურატურამ, რომელიც 2013 წელს იუსტიციის სამინისტროსგან დამოუკიდებლად ჩამოყალიბდა. Прокуратура მიიღო თითქმის 20000 მოქალაქის საჩივარი ყოფილი მართველი პარტიის მიერ ადამიანის უფლებების სერიოზული დარღვევის თაობაზე. ხელისუფლებას გააჩნია კანონიერი ვალდებულება, გამოიძიოს ადამიანის უფლებათა დარღვევის ფაქტები. სააკაშვილს ბრალი ედება ძალადობრივი გზით მშვიდობიანი დემონსტრანტების დარბევასა და მედიაზე ზეწოლასთან დაკავშირებით. როგორც ამას Human Rights Watch-ი ადასტურებს, 2007 წელს მომხდარმა ამ სამარცხვინო ქმედებებმა საერთაშორისო შეშფოთება გამოიწვია, რასაც მოყვა მოთხოვნები დამნაშავეთა პასუხისგებაში მის თაობაზე. საქართველოს წარსულში მართლაც ბევრი სამარცხვინო გვერდია, მაგრამ 2007 წლის მოვლენები გადამწყვეტი მომენტია. დაზარალებულებს უფლება აქვთ მიიღონ პასუხი თავიანთ საჩივრებზე. ბატონი სააკაშვილის საქმეზე მიმდინარე დამოუკიდებელი გამოძიება უნდა მიყვეს ფაქტებს, იმოქმედოს გამჭვირვალედ და დაიცვას კანონი. ეს არის პოლიტიკა, ეს არის სამართლიანობა.